სანამ ვიდეო დაიწყო, მეგობრებო, მინდა ერთი არხი გეშიოთ B2B, უბრალოდ გადადით, ბრაუზერზე იღებს ვიდეოებს, გადადით უბრალოდ და გამოიწერეთ არხი, ასევე ჩართეთ notification bell, რომ მოგივიდეთ ვიდეოები რა, როცა დადებს ახალს. ახლა კი უყურეთ ვიდეოს. მეგობრებო, ყოველთვის მე წარმოგიდგენთ Forest-ს, Mishos-თან და Georgis-თან ერთად. მოსამე. მოკს არა, ვასასავ. აი, ეს ტიპური ნაწილია და წავედით. ხა, ეს ხეები დავაიდეთ. აჰა. ყოველთვის მოვჭერით ხეები და რამე, სანამ ახლა გადმოწერ ხუთი და დავტესტე როგორ თამაში იყო, მინდა და გადაღება თუ არა და რამე. და რა მომეწონა რა, და სახალის ოკეანეთი და გადა ანუ კოპიები ხარ გადაიღოთ და საინტერესოა ხალხს მოეწონება თუ არა. აჰა. აი, ფერვედებოთ ახლა. კი, მოწებები ადგილი. ასე და მე წავიდეთ თასულზე აპონს. გამომყევით აბა. ხო ხო. აა მოდი. თამშია გაგრას ეხა უეჭვი ზომბი უნდა გაიჩიდოს. მეც შია წყალი ყველაფერი ერთად. სადა ხარაბა? სიმფე. აა შიფტით ამოდი, შიფტით. ხო. მოდი. წავედით ხა და აუ, სოფელი ვიპოვე. მოდი. დამოიხა. სადა ხარ? აპა. მოდი. ოპა, ზომბი, ზომბი, დამო. ვაი, ზომბი, ზომბი. ვა. მოკლა ამის ჩემ. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. მოკალეთ ვიდეო საბა მანდე მოდია. მაინკრაფტის ზომბი მეგონა რომ გამოჩდებოდა, თუ მე არ გამოჩდა. მე არია 3, დავედით ზრას. მოვდივარ, ანუ ჩემთან თქვია დაგაზეთ უცებ. მინა უცებ წამო. შენ მაგარი ხარ, სახს ზომბებში აშენებ. ვა. მე არ ხ ზომბები დიდ რამას კი არ გიზავან ჯერ პირველი დღე. აქ არ ვაშენდი კაცო, ვიდო გითხარი ზემო დამოდი. მე მომიშნე სახლისთვის ადგილია. ხო, თან კიდე ისა OBS არ ვიღებ, უკეთეს ხარჯი ხდება და ხა ანუ სხვა პროგრამით და დავი ალბათ კაი ხარჯი უნდა იყოს ეს. აი. აღარც მახსოვს, მგონი 4 კამი უთითი, ასე რომ 4 კაც შეიძლება ვიღებდით ახლა. ეს დაჭერი საბა. აუ, ეს თვითონ დავიღებდი. ოდიო. ეს რა არის რა, მაგრამ მოდი. მოგდეს, მოგდეს, ერთი მოგდეს, დაიცა. შენს უკან. ოი, ისე. ვა, ბრატ. ისე დაიყვანეს. ხოლოს, არა. ერთი, ისა. ხო. დაჭიხე ისა და აიღე, რა მეწოდა საიგა. ანუ ორი ფეხი გაუჩენს არა შეგზია. ამას თუ არ შეუდა რაღაცა. აა ისინი არიან კანიბალები, ყოველ შემთხვევაში. აი. ფეხი დავატო ბოქსში მოდი ხა. ოპა, თავი მოვაძებე, ოპა, ოპა. და ჩემელი ჩავობდა. კაი აღარ გინდა. არ გინდა. საჭმელი იწება და ჭამე ხა. ოჩი. ნაგო, აუ ის ჩემი. აუ, გონი ჩვენი. ეს ნიცა. გონი ჩვენ ახლა ვართ Modern X-ის გამოქვაბულთან ახლა. სწორედ მახსოვს. ხო და Modern X თუ აქვს? ჭამე, ეს დაჭირე, ხო. შეგეცო? კი, კი, ისე რა მე ვარჩი. იდე დავაჭირო, ან კარგი. ცივა ცოტა მაჩი გავწევით. გავიდი. ეს ნაჯახი კუთხე თვითონში ჩამოვარდი, მოკიდე ხელ და წაუყარა ხო. როი ჯაკეტებს გასწავლი მე. ერთი ორი. კი, ისე შეხანდა ჩვენ. კი. დამეორებით. ეს ჩამეთ არის და და ეგ ცეცხლი როგორ თქვა საჭანიც არის. არის კიდე? აუ, ორი დავდები. აი, ეს არის. წავედით რა სიმთან წამ.
ეხლა უნდა ვიპოვო თანამედროვე ნაჯახი რა, უფრო მეტი დემეიჯი აქვს და მალე მოიწეხეს. და ბლოკიც მაგარია. აი, მაშინ როგორც მაინკრაფტში ეგეთყდება ხა? არა, არა. აუ, ეს კატანა არის. წამოდით. კატანა? აქ რა, ფეხა უნდა მოვკვათ. ჯერ ვერ მოვკვათ. დავა შევედი. მოდი. ჯერ ვერ მოვკვათ რა ფეხას. აი, მოლოტავები ხო გაქვს. წავიდა. ხოლმე ძებს რა ის რა. მოდი ჯერჯობე სახლი ავაშენო თუ გონი, ხო? და არა, არა. მარა მეც მოვკვათ კატანა ავიღოთ და დავასეივოთ. ოი, ჩა. ხო. ვა, ჩემი რა ხდება? აუ, ოცე დაკრაფტო. ერთ ამი, ვინმე სტაგიჩა. აუ, ციგნი. სიმპლ, სიმპლ, ჩემ თამოდი, სიმპლ, მოდი. რა. რაღაც უნდა მოხდეს. რა. ანუ, იარაღი უნდა მოხდეს რომ გამოიტანო რა. რა იარაღი ბიჭო? იარაღი ერთთან. ანუ, იმე ტოპიკი არა. ოცე თავში შეუდე ისე, დაიწვა თავი. აჰა. ანუ, ამოდი საბა შენ საკითხებთო. აჰა, ეს არის. ეს დაჭერა. ვერ მომონი. აი რა უკვე. აუ, ჩაკ. ინვენტორიში ნახე აბა. ინვენტორიში მაქ 5 როკ, 5 1 25 როკ. არა, მარცხნევ არის დაბლა, აი ესეთი რაღაც. ნახე ხელში რას მიჭრას. ა, კი, ჰო, მაქ. ხო, ხო და ეგ არის. ლოტი არის იმისანთება რა თქვია. ლოტი არის სანთებაოსანთება. ხო, დავა. აი, აკა, ეს არის კატანას გამოქვაბული რა. ხო და ეხა აქ რა ფეხა უნდა მოვყვა. კექსია ჯიბრი. აუ, გაი, სიგარი ხარდა. აკე. არა, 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 მიცა. არა, აკეთ გასასვლელი არის. ეს რა, ეს არ დავწვათ. შე ჩამოთ მე ეს. აუ, მაგას ვერ შეტო. პლასტიკ თორჩი გაქვს ხა. სიგებია. არა, კატანაზე ვიშოვით პლასტიკ თორს. ან კატანის გვერდზე. ჩემ მეგონი არასწორად ვიდიო. არა, არა, სწორად ვთქვი, მოდი. აუ, არა. არ ვარ თაღაც. მაგრამ გამოწავა. აუ, სწორად შეთანი. სწორად მიიყვი. ხა. ეს კეისები გატეხე ხა, ბაი. ხალხი არის სამეზარამი. ოპა, აი ძულს შეხარ, ხა ჩვენ კენ წამო. აუ რა, აქეთ არის. და ქიორ ფეიში გავხსენე, მაგრამ. მაგრამ აი, წყალში იყო მაინც რა გასინდოს. კარჩა მას მე გავტეხე. რაცე მაგ, აი კოკოლა მაგ არა მოხდები ჩემი თავში. ხო, ეგ თუ მოხდება მაშინ დადე კოკოლა. აი. აი აქ რო გავალთ წესი იქნება, რო აფეხა რა დიდი მონსტრი რა. აუ, იყო ის ისხები. ხო. მირაშავს, მირაშავს იმენა. ვაი, მე ვიდეო. აი, ჯი, აი, ჯი. ესენი, უნდა მოვყოლათ ახლა ხო, იცი ესე. აა, მე გავაუჩი. ვაი, ეს რა. ვაი, მე. სო. გამოდი მალე. მოლოტოვი ეს რა, ერთმა. მოლოტოვი დავაკეთე. არ გვაქვს მოლოტოვი. აკრაფტე უცებ. დავკრაფტე. ეს რა ლეუცებ. სანამე აქ ვაკავებს პანჩი. ეს ერთი მოგაჭი რა. ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. აქ ვერ გამოდის ეგ არის. აა, დაიბა, დაიბა. აი, ეს სამკეთი. ეს სამი ახლა. ეს სამი, აღარესრულო, აღარესრულო მოუტო რა დახარჯა. ისაც რა. რაში ვარ, რა. აღარესოვეთ მაგრამ მოკლა რა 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 მოკდა მოკდა მოიცა იმებს რომ მოკლა თუ ჩაგაჭი არა მოდი დავა არა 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 ახლა დაატვი ამითი ვაფშე არ გავარტე ეს სახეში არა რა დაიჭი დავით დავით აწამოვი გამოდი არა არა ეხლა გამინდა შე ეხა ჩვენ წავედით აა სად? სად წავედით? მარტო უნდა მოვწეროთ. დი, ვიდეო მე გონი. კიდე რამე არ ხედავ. აი, ვერაფერს ვერ ხედავ. ყველგან შუქი არის ჩვენი შუქი და. ოა, ეს დაცვა ხედავ. აუ, აქ ჩასასვლელი არის. აუ, ძალიან მაგარი თამაში. ჯო, ეხა იმეთა შედიცაბა. ხო მე. და ჯოხი და იჩააგდე, ყითელი რაღაცა როა, ნაჭერი. ჯოხი და ყითელი ნაჭ, ან გავარდო?
ხო, დაკრაფტე. წითელი ნაჭერია, არა, რა უშო. კრაფტინგ, ანუ რდა ისა. არა, არა, მარჯვენა ღილაკს დააჭირე და ჩააგდე. დავკრაფტე მე. რა, და ხა დააჭირე ისე მაგას. აჰა, ანუ კვალიროა რაღაც. ასე დააჭირე. ისა. წელა ნაკრაფტე. წეგან ზობმა და აკეთაქ ჩემთან ტელეპორტი. ანუ ეგ ხელს დაიჭირე რაღაც. აუ. ჩემთან მოდი, ჩემთან მოდით მალე. არც მგონი აქეთ არ უნდა წამოსულიყო კატანაი. აუ, ძა რაღაცებს. ჯერ 5 წუთით არა, 5 15 წუთი რაც ხდება აწყებული მაქვს ამაში. ყველას. ხო. აა, არა. მე ჩვენ უფრო ადრე დავიწყე, ჩვენ უფრო ადრე დავიწყე. აა, არ ხდება ამაში. ეს გონი. ხო, გასასვლელი ან უკან უნდა დავბრუნდეს რა. ყველა. ნუ ისეც ისეც შეგვიძლია. მე ჩაკ ვიდეო გამოთავო. ხო. კროცა. ეს სურათი აიღე. სურათი? ხო? სურათი რა არის? აა, ჯوار. რაღაცა. მე გარაცე ვხედავ ფოტოგრაფი გახო. სიმბო გახსოვს ის რა იყო. გახსოვს ბიჭო. ფერო, ყავზე დავხედე. მე და შენ იმაზე რა ვიყავ ჩოკული თავისთავად. ბევრი რა ვიყავ ჩა მე შენი ლოპერიც რა ვფლოს და ყველა რა ვიყავ. ყველაზე რა დავხდით. მოსადაც ისა ნაჭერი აღარ უხვევია ჩემ ძოს და ისე თავიდან გავაკეთო? იდო დაიდო ხო. თავიდან გავაკეთო მე თუ არ არ გინდა ხა. იგი თავიდან დაკრაფტ. ნუ თუ არ გინდა ხა. იგი თავიდან დაკრაფტ. ნუ თუ არ შეიძლება არ დაკრაფტ ხა. ო ისა ჩვენ წავალეთ არასწორი გზით. ჩვენ და წავსულიყავით ათეთ, ხო? კი. რაგურია? ო, წესით ათეთ უნდა წავსულიყავით. ან ზუსტად არ ვიცი ახლა ეს გზა რაც მაგა. ოპა, ათეთს მიდივარ, ოპა, ოპა, ოპა. ხო, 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 წესით აქტი. ოპა, მშია, ჩამონით გადავიდყა. მიკეში. ბიჭო, წყალი ის არის ძალიან ცოტა ძე მაგა. ცოტა არც შე ძალიან. დაულიო. ჩვენ წაგანკარო. ვაიმე ზომი. აქეთ არის ხო მართალი ხა გამახენდა. აქ არის, აქ არის, აი მოდი ჩემთან. რვაფე ხარი აქ. აუ და კიდე უნდა მოვკლაკათო. დაამბევნე არ. გამო ბიჭო. ვაიმე დამოდი მალე. დაამბევნე მოჩვენა მოიწკუხან და ისე. ისე არ გამო. მოკოდე ბიჭო დი გამო. აუ მოკლა. ფანტაზია. კუჩო. ბიჭო. დავეხმარო და მო. ესე შე მოგვიყლეს პარტნიორი. მოდი თან. მოდი. მოტო ჩაკო. მოტო ჩაკო. მაგარია ცაკე თავგეცად. დაუტრი ეგა ბიჭები. Всё. Всё, ეგა ეს. Так, так и გამახარ თვალე. არ ერთია. აა, შენ შენ ლოუ ხარ და მაგა. აუ, მოდია. აუ, მაგო კარგად მომატოსა და რა. ცოტა. ერთი ახა. იგი ერთი. Всё. Всё, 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 ეგ მოკლედა. დავიდი ახლა. Всё, მეტი ზომბი აღარ აქვს. ხო და ხო, ეხლა გამოვკვით მე. აი, ესე ეხლა კლაიმინგ ექსზე წავიდით ამის მერე. აი, რა გავკეთე? აკეთე ყველა. არა, არა, აკეთე ამ ჩემთან არის. ეგ არის ზემოთ ასასვლელი. ან აქ დაბლა ჩოლაკი, ნუ კაცი არის თავში უკნები, ნუ პარწოვი გიტარა. აუ, ისე ხომ ჩავედო. ისე ხომ გაჩენდა. თუ არ ჩენდა ისე. არ ისე დიდი. აბა, აი კატა. ეგა, აი, აი ღმალია კატანა. რაღაცები აღო ეს რაღაცები. კი, ყველაფერი აქ რა თავები ისე რაც მინდა აი რა. ყველაფერს აღო. აი, აი კატა. აი, მე თვითონ ჯამი. აი, საჭმოს მინდა შეგო. ფული გინდა დასაწოვოთ. ცეცხლებიანი. ო, დავანთე კაცი რა პრობლემაა.
ეს წამოდით იმას და აი ზომბებთან ეს გამოიყენე ხოლმე ნახე მე ყველაფერ ვაფიქეთ თქვენ არ ფიქრობთ არა ამ ჩვენთან კიდე არის კაცო აა თქვენ აი რე ხმალი სადა იმე დაშიგებ აუ კატან ხმალი წამოდით და იმას ფანარს გაჭრებთ და გასვლით თქვენ აქ არის პლასტიკ თორჩი აი ამ შეგვიძლია აი შევა მე აღვიდა წარფისია გავიო აქ ფანარი არის აი მოდი მოდი აუ ძე რაცე ვერკი ე და ფანარი ფანარი გააქავანა ხე აი ჩადე სადუნდა იყოს ხაი ფანარი კატანის გვერდზე აა კი ხოჩი თქვენ ჩაგავ იგი ჩვენ გო დავედით ხა უკან საყლია ვაშენ სადღაც ხა შუგუნდა უკან ამიტომ გამოვიყენო ნანა. ლუზაკი. აა, ოკეი. აი, გასწორეთ. ამასე. დასაწყისში უკვე კატანა кайია. კატანა და ეხა წავდეთ ფლემინგ ექსენ. აი, თაზე რომ წეს. აი, ეგეთი ჩემი ხეჭი. ჩვენ მინდა გრუჟი. აა. ან ნახე ეგ იქვე არის ანუ კლემინგექსამდე არის პლუს ორი ვეიტარი ერთი და იგივე გამოქვეყნდა რა თითქმის აი აქ ოჩა კონიმშია თუ არის არა არ გინდა შესაძლოა მარცხენა მარჯვენა მხარე რა არის წითელი რო არა ენერგია აა ეგ სიცოცხლე მარჯვენა ენერგია ძლები თუ აქ ბრონი გააკეთე ლები აა სკულ მაქ ხო ერთი სკულ მაგას მეუნები არა აი ეს აი რა თალი და როკები ხო ისე აი აქ ჩამოვიდე ეგ ასე თქვისაც ამატებე მიდი ჩამოვიდე ჰიფს და თქვი და მალე ჩამოხვარ გადმოვარდი არა აუ ეს ამ ნაცე ჩავიგდო მოვიوار ნაცე ფიგები თქვენ არის როგორც ეს ნაცე ვიღე თქვენ შენთან არ ჩანს ეს და მე როდესაც წამ შუქრის დარჩეს აქ ხოლმე მოვიდე ეგა ჩვენ სახლი ავაშენ თორე არა გოფში ნიშო ხოდა თავი ამოყავი და ამოვედი თუ არა კაი ეგრეულზე ფარა ეხა ზმა სასუნთქი არა აა კაცო მე როგორც გამოდი გაცანა ხედა რა არ მომწონს ნახე ჩაკუჩი რო არის მან მომიშნე ის სასუნთქი ამ მაგასთან არა ახლა ეხა წავიდეთ სახლი ავაშენ იმასთან დიდხანს და მე წავიდეთ კლაიმინგექს აქვე ავაშენ სახლი ეხა ათფულს მე გაიადგეს ეს რა გაიადგეს რა ვიცით უნდა ავაშენ თქვენ ოკეი ეხა მივარ მოვიარ ან თამაშები მანქანის აშენებით შეგვიძლია მანქანი აწყობა აშენებს არა ნავით კი ნავის კი მანქანის არ ხო ოკეი ოპა რა ის გაიწ აცნები კატა იყოს ეს ვოკალი აი ოი ეგეთი არ არის ო დიო გარბის აი ნინდა მიეპარო ამას რა ეგა მოყალი გატყავე. ოპა. და ეხლა იმდა შედი და ბროს გაიგეთ მაგით. დააჭირე მაგას. იმდაში. ხო. ყავი რო აიღე და დააჭირე. ვა, ე, და ციტატრიც გვედე რა, ყიცხად გააკ. კი. ეგა ბრონი რა, ერთი ცად გიგეთია ჯერ. ვა, მაგარია მაინც.
ჩაუ. მომიშვით ისე, ეს კატანესი არ გამიტყდება? არა. ო, მაშინ ძალიან კარგია. აი, მოუჭრათ ბოდი ხა და ავაშოთ სახლი. სამიხე გონდა რა. სიმბოლეთი ხა. დავდგავე ხა სახლს რა. მოუჭრი მე მაშინ სახლი სამ ხე ტრაქტი. ნელა. აქ მოდი აქ. ნები? აი. ეს დიდი სახლი არ გინდა. იყოს რა? კაი იყოს. ამდენ ხესად მოწერთავა. ამდენ ხესად მოწერთავა. მოჭი. მე მოგიჭი ხარაცა. მაგრამ არ თქვი ერთი ფასადი ჩაკი ჩემწარო მალე მოჭეს. აი კიდე რა. აი. აი თუ ერთხე მოგიჭი ხარაცა დავარდა. აი ერთხე რა შენ. და არა სამ საათი გონასა. ნენები. არა. ესე ჩაი მეორე ხელი. ამ სამი დავი. აი შე. და სუდა ფასა. ჩალაგი საბა. მან მოიტანო, მას მომები თუ რას მომი. ხო, ხებ. აი. ე. ოკეი. ასე გებია. ორი საღება არ შემიძლია ხომ? ორის მეტის. აა, უზე მეტს. არა. კარგი, მე მოგიჭეთ კიდე და მოვალე ხოლმე ჩა. თან წამოვიდე. ძალიან ბევრი ჭიდე რომ გონდა. 87 მგონი. ჯამში, სულ ჯამში. ხო. აა, შეიძლება ჯამში. ეხლა მეთქი მარკო ერთი კედელი 4. მარცხნივ დაბლაწერია თუ მინდა ნახოთ. წყალი მჭირდა, ისე დავლენ. ორიანი თაწყალი წლიდავა რა. ოკეი. დიო წავიდა. ეს ხები კი მოუჭერით, მაგრამ ხები არ გჭირდება? ამდენ რომ მოუჭერით. ანუ რო იყოს რა. ოკეი. აა 23 გვაქვს დაგებული უკვე. შო, ოპა, ნამდვილად შეიძლება. აა, უი, ნამდვილად კი არა მარტო ხარია. შეშალე. მოკალე ისა. გავატყავები ხამს. აჩი მაგას ხვიეკი როარ. ამას ქვია მახო. მახო, კაი პრობლემა. ხო და დიდი როარ ხვიეკი ან ნიანგი რა. ეგ არის, ეგეც მახო არის. მახო ნომერი 2 და ხო. შეგები. შეგი თუ შეხვდა ვეკლო მახო მოკალე მეთქე, პრობლემა. ბახო გადაურით რა. ხო და აბა ისე მიზერდი ქვია. ხო რა. მიზერდი ქვია მართლა. ვიცი რა. ცხეს მოუჭრი ახლა. ახლა ჩვენი საფლავს. მოიჭრა. გონი. იქეთ თავში არ დაგვიდეთ რა საგეთებ რა. აუ, აა მეთქი ჩახსა ეს. ო ჩახსო და ეს რა მოხდება? ანუ ჯე არ გვაქაშინებული და არ დაინგრევა. ანუ ნახე, სახში შეიძლება გაია როგორც და ნახე, ჯერ შეიძლება არ არის გაი. აა, ოკეი. Very good, ماشي. მმ.
მოდი აქ. იატაკი დაგჭა და ცოტა ზემოთ. აი თითმის ეგ არის რა. ერთი საათი მეგონებდა ხჭირდებოდა მაგის შეშინებაში, მაგრამ აი ეს ახლა აუ ვახ მახო ვერ მოკალი რა, გამექცა მახო. დრონი მაქვს უკვე. იმაზე მეტი გულ წეღავს ხომ იმაზე. აი მომაქი ხა ერთი ისა. ხე რა მური თუ რაც არის. შემახო. ხე შოგარბენ გადრონა თუ იცოდა აუცო. აი არ გავეკიდე მეზარება რა. აუ მე არ მაქ. მაგ რა იქაურ. ხო, ჩანთაში. ხო, იმენტაში. ბენზინი ეგრევ სად მაქვს ანუ? როგორ რა მე ახატი არის? სუსუ ბოლოშია რა. გონი არ მაქ. ანუ კატანს გამყოფილ შევყავით იქ უნდა მოგეჭიდნე რა. აი თუ არ აქვს მე მაქ ორი თალია დროშვისის ხო? არა. ანუ იქ ავიღეთ კაცო გამყოფილს. ა შავა გამოუტოვე არ ვიცი რა სხვა რაღაც იყო ეს. ვა ჩიტი დამოჯდა ვშ. ანუ დიდი პრობლემა არ არის. ოკეი არა მე ეს შავა რაღაც ტრანსფერი მეკჭირი. ეს არის ოპა მაგალითა. ახლა უშიჩი აქვს აი 4 ხე რაღაც. აა 2 ხე კარი. 2 ხე მოიწვით ცება. ეხა ვეცა ისეც. ვა გამოიწვი. А вот схе ушлись. Баури. А нахте, сайтнили. Пойми, а на тауш там идти. А мне там сайген я нахожу. Инда и. Со, ори сэм ума. Ну, первый чадик, сабет. Вамичета. Эга, ашенда. აი ამას აქ დავაგდებ მაშინ თუ რამე აქ ხა დაახნევი რო შემოხვა რა ის დაჭირე ცუს ცუს ხო და დაასევდება აა დავასევე ვა აა ნუ რო ესე თავიდან ჩართავ აქ იქნება ხო ეს სახლი და ყველაფერი რა ბაუნ კაი ეს ზურან უნდა დავიძინო ეს არ გინდა დაგამდება ხა არ გინდა რო დავიძინო მოკაც როგორ მო დღესაც ეს იყო გამოქვაბულშიც ვიყავით სახლ დავაშენეთ რა პირო ნაწილში სუდი არ არის სუდი კი ძალიან მაგარია მოკლედ და მეორე ნაწილსაც მალე გადავიღებთ რა კარგად იყავით და გნახავთ შემდეგში ჩაო ჩაო ბაი ნახავთ